Kota Midi. ახლობით ნახევარი წლის წინ დაიწყო მომზადება პატარა სატესტო გასვლები, ტექნიკა შეუკვეთეთ, ჩამოიყვანეთ ახალი მოტოციკლები, დავამზადებინეთ კურსტარულად ჩემს მეგობარს ეს თხილამური და მოკლედ გავაკეთეთ სატესტო გარბენები თბილისის ზღვაზე. დაახლოებით 10 კილომეტრიან გარბენებს ვაკეთებდი, 8 კილომეტრია სიგრძეში თბილისის ზღვაზე, 8 კილომეტრიან გარბენებს ვაკეთებდი და მერე უკვე რავი ჩამოვიდით, აქ გუშინ სატესტო გარბენი გავაკეთე და დღეს უკვე გამომივიდა, არ ვიცი, ძალიან ბედნიერია. იმიტომ რომ ჩვენმა შრომამ, გუნდის თანადგომამ შედეგი გამოიღო. Midi! ახლობით ნახევარი წლის წინ დაიწყო მომზადება პატარა სატესტო გასვლები, ტექნიკა შეუკვეთეთ, ჩამოიყვანეთ ახალი მოტოციკლები, დავამზადებინეთ კურსტარულად ჩემს მეგობარს ეს თხილამური და მოკლედ გავაკეთეთ სატესტო გარბენები თბილისის ზღვაზე. დაახლოებით 10 კილომეტრიან გარბენებს ვაკეთებდი, 8 კილომეტრია სიგრძეში თბილისის ზღვაზე, 8 კილომეტრიან გარბენებს ვაკეთებდი და მერე უკვე რავი ჩამოვიდით, აქ გუშინ სატესტო გარბენი გავაკეთე და დღეს უკვე გამომივიდა, არ ვიცი, ძალიან ბედნიერია. იმიტომ რომ ჩვენმა შრომამ, გუნდის თანადგომამ შედეგი გამოიღო.